ძალიან აზარტული იყო. თამაში უყვარდა. მე ნამდვილი თამაში ისწავლა და სცენის დიდოსტატი გახდა. ბავშვობაში ტარაკანას ეძახდნენ. მე უკვე მოგვიანებით რამაზ ჩხიკვაძემ ჩინელი შეარქვა. ხოლო ცხოვრების მთავარმა სიყვარულმა ზაიჩიკი. ძნა შეიძლება მეტის გაკეთება. ძნა შეიძლება იყო უფრო გულის ხმიერი. უფრო თავდადებული. უფრო შორსი ჭრეტები. ერთ თეატრში და ერთ სცენაზე გაატარა მთელი ცხოვრება. ნამდვილი იყო. სცენაზეც და ცხოვრებაშიც. ძალიან ნამდვილი. ბევრი იყო. ძალიან ბევრი. ძალიან ესეთი კეთილშობილი კაცი იყო. იყო ძალიან ვაჟკაცი. ის თვისებები ჰქონდა, რომელიც ქართველ კაცს მე მგონია როგორც მაგალითი ისე იყო ქართული კაცის მაგალითი, ვაჟკაცის. მე მაგალითად მგონია, რომ იშვიათად თუ ვნახავ ასეთ კაცებს თეატრში. იცით, სულ ფიქრობ, რა განაპირობებს ხოლმე მსახიობისადმი, ხელოვანისადმი საერთოდ განსაკუთრებულ სიყვარულს, განსაკუთრებულ პოპულარობას მისას. და მგონია, რომ რაღაცა ერთი არა, რამდენიმე კომპონენტი უნდა იყოს. და როცა გურამ სახარაძეზე ლაპარაკობთ, აქ აი ეს რამდენიმე კომპონენტი აუცილებლად უნდა ძალიან წვრილად ჩამოაყალიბო, ასე ვთქვათ. ერთი იყო, ვთქვათ ის, რომ დიდი ნიჭით იყო შემოსილი. და ეს ნიჭი მოძდებდა გვაროვნობით, იმით რომ მამამისიც დიდი მსახიობი იყო და ანუ მოძდებდა ეს ოჯახიდან ჯიშად ქონდა ასეთი ნიჭი. მეორე იყო ალბათ გარეგნობა. აი, როდესაც მისი თაობის ბიჭები და გოგოები როგორც თავის თავს უცხოდნენ ლაპარაკობენ გურამ საღარაძეზე, ყველა ერთმას უფრა ბიჭი იყო. ყველას ერთად იგივე გამოთქმა აქვთ და ეს ამ სიტყვებს ამბობენ აუცილებლად. და მე როდესაც მე უკვე შედარებით უფრო შემდეგ უფრო კიდე ჭარმაკ ასაკში ხედავდი და მარტო მე ხوار ხედავდი, არა მთელი რუსთაველი მას ხედავდა, რუსთაველში მოსიარულე ადამიანები ხედავდნენ, ყველანი ახტოვანებული გარდა იმისა, რა ხმა ქონდა. აი, ქუჩაში რომ მოდიოდა, ხო? ეს რაღაც ძალიან ელეგანტურად ჩაცმული, რაღაც ლამაზი გაშინა ჩაფენილი, აუცილებლად ყოველთვის. მაგრამ ხმას რომ ამეღოდა, მე ყველაფერი გავიწყდებოდა აბსურდულად. შემდეგი კომპონენტი ალბათ ის უნდა იყოს გარემო, სადაც იგი მოხვდა. ის ხო თეატრალური ინსტიტუტი. ის ხო თეატრალური ინსტიტუტის ოქროს ხანა. აი, ეს არის ჩემი თეატრი. ჩემი საყვარელი ადგილსამყოფელი, სადაც გავატარე ჩემი ცხოვრების ყველაზე დიდი ნაწილი, თითქმის 50 წელი, რაღამაკლია 2 წელიწადი დარჩა. რამდენი სიხარული, რამდენი ბედნიერი წუთი, რამდენი რაღაც აღმაფრენა ყოფილა სცენაზე, წარმატება ყოფილა, ტკივილიც ყოფილა, დამარცხებაც ყოფილა, მაგრამ მაინც ჩემი საყვარელი ადგილსამყოფელი ეს თეატრია. მით უმეტეს ამ თეატრში მოღვაწეობდა ჩემი мама გიორგი საღარაძე, მე განვაგზე მისი, ასე ვთქვათ, ხაზი თეატრში. თქვენ წარმოიდგინეთ, ჩემი ქალიშვილიც იყო ამ თეატრში. მე მახსოვს თეატრალურ ინსტიტუტში ჩემი ყოფნის დროს მე მყავდა ბწყინვალე პედაგოგები: დოდო ალექსიძე, ქალბატონი მალიკო მრევლიშვილი, მიხეილ თუმანიშვილი, მთელი პლეიადა ბწყინვალე პედაგოგებისა. და აი მათი წყალობით მე დავამთავრე თეატრალური ინსტიტუტი და მოხვდი რუსთაველის თეატრში.
როლების ნაკლებობას არასოდეს უჩიოდა. თავად მაინც მიხეილ თუმანიშვილის მიერ დადგმულ სპექტაკლში, როცა ასეთი სიყვარულია, შექმნილი გმირი თამაყობდა. ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ამ სპექტაკლმა. მე მახსოვს, როდესაც დამთავრდა სპექტაკლი, იმდენად ემოციურად ატვირთულნი ვიყავით ყველა, იმდენად იქ ვიყავით, რასაც ქვია ის ატმოსფერო, რომ დამთავრდა სპექტაკლი, აბსოლუტური სიჩუმე იყო დარბაზში. არავითარი ტაში, დიდი ხნის პაუზა. აი, როცა ამბობენ ხოლმე, აი ესე იყო ჩვენი ზოგიერთი წინაპარი, რომ დამთავრდა სპექტაკლი და მერე რომ იქუხა ტაშმა, დაინგრა დარბაზი. მახსოვს 10 სპექტაკლის ზედიზე ვითამაშეთ, ისე უცებ გავარდა ხმა თბილისში ამ სპექტაკლის შესახებ, რომ ბილეთს ვერ იშოვ, სად იყო, წვეტა იყო, ისეთი ამბავი იყო და ესე ვიხარო და რაღაც ახალი ის იყო რაღაც ეტაპი საერთოდ თეატრის ცხოვრებაში, მე ვფიქრობ და პირადად ჩემს ცხოვრებაში. და ვისთან ერთად წავიდა ამასაც აღვნიშნოთ, რომ პარტნიორებს აღვნიშნოთ, მარტო ხარ იქნები გაცოლა. მაგრამ შეხედეთ სალომე, მედეა, ზინა, გურამი, გოტე მახარაძე, რამაშ ხიკვაძე, ბადრი კობახიც, ხო? და რა დაერქვა სახელად დოდო ალექსიძემ? დიმიტრი შვიდკაცა. ამან დაერქვა შვიდკაცა. და როგორც ქართულ სიმღერაში შვიდკაცა, რასაც ქვია, ხო? მეორე ხმა არ არსებობს. იქ ყველა პირველი ხმა, ყველა სოლოს ასრულებს, იმიტომ ერთმა თუ გააფუჭა, სულ გაფუჭდება ყველაფერი, არა? აი ზუსტად ამ შვიდკაცაში არც ერთი არ იყო განსაკუთრებული. გამორჩეული ყველა ერთი რანგის იყო. ყველაფერს თავისი კანონები აქვს. ყველა ომსად ცხოვრებასაც სხვადასხვა სახელმწიფოსაც. მაგრამ რა კანონები ქონდა თქვენ? რა კანონები ქონდა თქვენს მთავრობას, რომლის მეთაურმა თქვენივე სიტყვები რომ გავიმეორო, კაცობრიობა გაანთავისუფლა საშინელი ქიმერისაგან, სინდისისაგან. აი სწორედ ამ ფორმა თავისუფლება მიიყვანა კაცობრიობა და ღუპვამდე. რომ მივედი პენ სასახლეში, რამაზი იქ დამხვდა. და რამაზი საქსე ანეკდოტა ყובה ხოლმე, როგორ მივედი მე პირველად და როგორ მომიყვე გამოცდა, როგორ მომიწყეს და რომ დავიწყე კითხვა და როგორ დიდი ისეთი ხმით რომ დავიწყე და დიდი სპიჯაკი, მამაჩემი სპიჯაკი რომ მეც ვაგრძელი, ამას ყובה ხოცავს ხალხს სიცილით, როგორ მოვედი და როგორ გვეგონა რომ ეს ჩინელი მოვიდაო ჩინეთიდან. ჩინეთის ბავშვი, ჩინელმა ბავშვი გამოგზა საქართველოში. მიხედეთ ამ ბავშვსაო და ნუ რა ცელი ისტორია, ცელი ისტორია. დაჩაგრული ვიყავდი მთელი ცხოვრება. მე ეგეთი რამე არ მინახია. ეგეთი აი ეგეთი დამონება კაცისა. დავიწყო პიონერ სასახლეში. რა ჩამჩაგულში ხო ეს ხინჯარა? ვა, სიმღერა. მთელი ჩემი ცხოვრება. ბანს მომღერე. არ მომცა საშუალება დედას ვიცავა? გამოგეჩინა. არა, მეორე ხმა მიდოდა რა. და არა და მომდოდა. ქონდა მის საშუალება, არა, შენ ბანი უნდა. არ ვიცი ეშინოდა ჩემი. ჰა? კონკურენცია. კონკურენცია იყო, რა იყო მეორე ხმაზე? მე სანამ მე დამოუკიდებლად არ მივედი იმ გასულამდე, რომ შემიძლია რამაზი დარეშეც ვიმღერო, აი როგორც კი მოვცილდი ამასთან აღარღვე, ხალგე ხავარფი და დავარფი. დავყვავდი და აყვავდი. სიმღერა სიმღერას ვაყოლებ. ერთ შედევრში სამი პატარა შედევრი შექმნა. მისიკო. ზეთ გამოჭრილი გუბერნატორია. ქრისტე აღსდგა მისიკო.
Христе, ազգամ գվդրետիտ, սիգվդիլի թա, սիգվդիլի սա։ Բրավ։ Աղմուշտ այսերով կրիտքիս խոլ ասպեկտակշի չեմտան դակավովուլի գուրամի դա միտում ատես այս էտ գամոր չէ ուլ սպեկտակնեպշի։ Հոտա Հոբերտ Ստուրո աստան իտամաժիտ, ապսոնդրոց մանած սուսխագադաճարբեմ, հիպերբոլամ դեմիլիս, միսի խվելամ կմետեպա, խվելա սակցիելի, խվելա սպեկտակ շիրաշետ, որ կավգասի ուրկարցիս ռեշի իկնեպա, խվելա պերիկա, գադաճարբեմ, ռամդերի մերոլի իտամաշա, արձետի մանգանի, դերձետ մանգանց վեր դա իծխեպ, կավգասի ուրկարցիս ռիտատ, հո Подержалим за березонку в море, и запаслела догрева. Всякому розайки очи гаса стремла. Диах, подержали от ртоле в улицаме, сите вылились, сите кюбы камбарили. Пасно чемно, раудем га схлебули, га схлебли, эти там си класси ми сгули, сапи сом так ше сапари бос. Не ореки, саму даму нам сакуделши, ми ешу рыба. Тамагия расни, шерсти, нефи пули унда ми меца, хамтача эра твирихис. Ай сурам ши эрти берия, нам билит мингани макра. Тиси сахуребаши индес сигабс ров. Մինդանաբաց հաղարուջես, դու սուլի էր մամաս, նախևարի թումանի մի ուգտ է, սատնոևա սացվեղար մոստխով, այի ամասկի սատնոևա, նախևարի թումնիսա, դա միկի տոշիրոմ շեմեդի սակոտնոտ գախպիրոդա, ոմի դամթավրդա, շիտեմիս գերշինոդ է դոխալխով Շվիտովիս կեշինոդ էտ խալխով! Աս է առավին կիտխուլով դա, արձ պրոզաս, արձ պոեզիաս։ Կուրամ սաղարածիս դամսախուրեմը արոմ խատրուլի կիտխա, ծալկ է ժանրատ դամքույդր դա։ Մի պարխար ձլիեր, ձլիեր, հած գադիս դրոտախանի մե ու պրո մետատ մի Շենի շավիտ միս բուչք եկ թետրի շուբլի սերի թվալեմի գիշրի սպերի, լոգեմի վարդի սպերի, շենի թիտեմի միղվարս, որի պատարատատի, ոյի ծիրոգոր միղվարս, ոտնավ շեխե բաց մատի, ոյի ծիրոգոր միղվարս, կամ ուտքմել ենիտ, շենի Միխվար խար ձլիեր, ձլիեր, մծուավս շենի տրպովիս ալի, Միխվար խար ձլիեր, ձլիեր, թելի գրձնովիտ դա ձալիտ, Համի չեմ թանխար, սիզմրատ, պիկրշի չեմ թանխար, դղիսիտ, գուլիս զգերիս խմա մես միս շենի խմա արի սիսից, Այս առասուտես լեկսիս իլուստրիրը պասարակետեպտ։ Իս խովելթիս իմաս գաչույն էպտա ռամ դած էրինա գալակտիոն սիկնեպա, շանդոր պետեպի սիկնեպա, թու սայատնովը սիկնեպա, ռամ դած էրինա ես սիտղևին։ Սկոյի դամիրեք առաղացնուկ ու եսև կաչաղեմուլի վլիտքի կոնդադա։ Անգրայդ պրաչտի մի պրաչտի յատիվ է ումելան ուղորդանը չեմ գիտխով մոսոնդադա։ Սատ ունա ու գիտխով գատմովատրիալ ես մագինտավոնի չավտը չեմ �
ხოდა მეთხე ისე კი ხანდახან საჭესთან ზივარ ხოლმე რა გვერდითანია მეძდა ხოლმე და აი ქუჩაში არასწორი მოძრაობის მომენტში უწმაწურ სიტყვებს ხმარობდი ხოლმე ხლა ხო ვერ ვიტყვი უწმაწურ სიტყვებს გაცოფებული რაღაც გადამირბენ და მანქანა რაღა და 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 ვიტყოდი და ოხ ვიტყოდა ხოლმე ქართული კითხვის ოსტატი ქართული ლექსის ოსტატი სასიყვარულო ისტორია ჰქონდა ბევრს რომ შეშურდება ისეთი ცოტათი დაუჯერებელიც კი ახლა ასე აღარ უყვართ ან უყვართ და არავინ იცის მისი ისტორია კი ქალაქის ლეგენდად იქცა თანა რო წავიდა მარტო დარჩა სულ მარტო სცენაზეც გამოდიოდა წინვალეთ თამაშობდა მაგრამ ჩავქრიო ასე ამბობდა იმათთან კი უფრო ხშირად ხარ ვიდრე ჩემთან ჩემზე უფრო მეტად თქვენ ისინი მოგწონთ მე მითხა და და მაქს კიდევაც უფლება გითხრა და ისინი ცარიელი კასრებია მეტი არა არა როგორი ცარიელი კასრები არის ასეთი არაკი კასრებს მაშინ სადამე მე ცარიელი ვარ კასრები არა იგი ნიკავა თქვენ არი იგი ნიკავა თქვენ ცოცხალი ხარ თქვენ ნაკადულივით აცხოველებ და ახალისებთ ადამიანს მაშინ ნაკადულივით ცივი ცხოვრილი ვარ იცით რა ბატონ გურამს რომ იხსენებ მხოლოდ ნათება გახსენდება, მხოლოდ კარგი განწყობა გაქვს, მხოლოდ წესიერება მოდიოდა ბატონი გურამიდან. უზარმაზარი სიყვარული თავის პროფესიის მიმართ, პროფესიონალიზმი თავიდან ბოლომდე და რა თქმა უნდა შეწირულობა თეატრისადმი. ლა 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 კუკ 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 შენ ამე ზმურად რა თვალში ხوار დეპარტამენტები ეხლა რა მეპდე ბარ ჩამომიარეს გამოჩი ლიბნე ხოტებაე ვაშკა ბურა რაც ის სცენაზე შემოდიოდა, აი მთლიანად იცვლებოდა. ვულკანური ენერგია ჰქონდა და ხანდახან მისი ენერგია არ იყო ისე გამოყენებული, როგორც შეიძლება და ყოფილიყო. აფიშის თანმიმდევრობას მე კი გარნახებ. მე გამოგარნახებ ყურადღები და დასწრები ბავშვებო, დასწრება. ბებერხელოვან დაკლუბში გამართება კონცერტი. მონაწილეობენ დაფეხვილი მეგავარსკვლავები. ტენორი! ცნობილი ბებერი სექსუალური მანია. ბოლო სპექტაკლი ყო მზის დაბნელება საქართველოში, რაც ის თამაშობდა პაპას თავაც, კაპიტონ ზინა კვერენჯღილაძესთან ერთად იყვნენ დუეტში და ნუ შეკლული ყავდა ქალბატონი ზინა ხელში. როგორც ყველა მიცოდა, რომ ქალბატონ ზინა უწმაწურ სიტყვებს ესეთ რაღაც გამოთქმებს ვერ იტანდა და ბატონ გურამს ყავდა, როგორც კი სცენაზე შემოვიდა და ის როგორც ეთქოდა ხოლმე ხვდებოდი რომ შემო გაები ჩიტო მახეში და ეს ნიშნავდა რომ ზინა ხო ვერ გამოიქცეოდა სცენა ქალბატონ ზინა. თამაშობდა ცოლქმარს მოხუცებს. ესეთი დილის ნია იმაზე ისვენებენ თავადები. და იწებოდა აქ ნუ შეეძლო ყველაფერი სკლეროტიული ტიპის ხასიათს ამაშობდა ამიტომ რაც უნდა იმას იტყოდა და ამიტომ რასაცა ქალბატონი ზინა იყო იწ კლავდა კერპი ცუდი სიტყვაა, მაგრამ აი სა მაგალითი იყო ჩემთვის. მიუხედავად იმისა, მამა ბიცხი იყო ძალიან.
ღონდიშვი 10-ად თუ გაბრაზდებოდა, მაგრამ აი როგორი ფიცხით იყო ზუსტად ისევე 10 წუთში ეს გადაოვლიდა. გადაოვლიდა და პატარა ბავშვით იყო. სახში პლეხანოზე იყო აი რაღაც ესეთი პატარა, როგორ გითხრათ, ახლა რომ ადგილებს ეძებდნენ, აი ეძებდნენ სათში ვიკრიბოთ, რა გავაკეთოთ კაფე, ჩვენ უკვე ქონდა მაშინ. იქ ქონდა როიალი, პიანინო, ისე იგი უკრავდა ტანია, მამა მღეროდა რომანსებს ბავშვებთან ერთად, იშლებოდა სუფრები. ძალიან ხალისიანი ესეთი ურთიერთობა ჰქონდათ რა. ეს ნამდვილად და ნუ მე რამდენადაც ვიცი მის კოლეგებსაც ძალიან უყვარდა. მე და გურამი მივდივართ პირველად მოდის გურამი მოსკოვში. ჩვენთან ერთად არის ლეილა შოთაძე და ჩემი ბიზაშვილი არის ნანიკო, ასეთი მოდი. ერთ 4-ნივე და მიშა თუმანიშვილია. ჩვენ ერთ კუპეში ვართ, აი ღია კუპეები რო არის, კუპირონში არა ვართ ისე რა, ღია. და ეს მეორე მხარეზე ხა წასმის თან პირველთა გურავს ამდენი ფული ჩაიგდო ხელში მამამისმა მისცა რა ფული ახლა რაღა იქ რო გვეყო საჭმელზე და რაღაც მე ვთქვი გურავ ჩვენ გადავწმედეთ მეთქი შევკრათ მაშინ ვეძახთით ბოჭკა ხო იცი ჯიგინო ესე იგი შევაგროვოთ ერთად ბოჭკა იყოს თქო ამბობდა კასებს არ ვამბობდით მაბადია უნდა იქ ერთად კონდეს რაღაც ასე თქვა დღეს რო თქვა და 10-10 მაინტის ჯიბეში კონდეს და დანარჩენი ვიდეო რესტორანში შევდივართ მანქანა ერთმა გასმა ხარჯოს გინდა შენ კონდეს გინდა ეს კონდეს რო ხო არ მოიღებ და სამ ნახე რაც არის და მე ეს ხარჯი გაიყო ნუ გოგოებმა ხო ძალიან კარგია მომცეს გოგოებმა ძენ შენი ყავიო მე უკვე მე-13 ვიდეო ვარ მოსკოვში გამოსული მოსკოვული ვარ ეს ესენი პირველად მოდია ამან თქვა არა ჩემთან იყოს ის ფული. რატო მე? რა გინდა ახლა ეს ფული? ხო მე ერთად ხარჯო, ერთად ერთად ვიცხოვრობ და ერთად. კარგი ხვალ გეტყვი პასუხს. გამختارე აი თვალები მოვიდა მეორე დღეს და მითხარ მაინც გადავწყვიტე ჩემთან მეიყოს. ნუ კარგი მე უთხარ შენ მეთქი დადებ მე შენ წილი ჯანდაბა შენთან. წავედი. ნუ შემოვიდა ბოჭკაში, შენ მეუბნები, არა, არ შემოსულა ბოჭკაში. წავედ, მივდივართ ვაგონში, აქეთ კუპეში ჩვენავარ, დიქით გურამაძეს. ახლა როსტოვი რო უნდა გავიაროთ, ყველა მისი ძუ როსტოვში, როსტოველი ქურდები ამოდიან, მაშინ იწოდება როსტოველი ქურდები და რა. და ღამე გურამა შაზინებია, ეს თანაცვია, პერანგი და კინძის თავით აქ დამაგრებული, ფულისადა წუდეს. შიგნიდან აქ კინძის თავი. აი და ეს ასე რა და გაქანებული ძინავს. გამომერ შევხედე. მივედი ეს კინძისავე ახსენი, ავიდე ეს ფული. და შეკუნი შეუკარის კინძს. წამოვედი. წამოვედი დილა მიშა ძინავს, ხო დილა რიჟრაში და მიშას მეუნები ეხლა ნახე რა მოხდება. გურამს ასე ეძინა მეთქი და ფული ავე. ხა გოგოებმა ეციან ყველა რა მოხდება. აი გურამ გაიუძა. გოგორა ხართ. კარგათ ახართ. რაღაც კარგათ ვარ. მე ვთხარი გადავრჩით ამის დედა. როსტოველი ქურდები ამოვიდნენ ამ. ჰელი მატარებელი დაყაჩაღებული. ვისტუფლები აღარაა, აგერ მე ვთხარი ნანიკომ ჩემმა და თავშალი დაკარგა მე ვთხარი. აღარ ვიცით ახლა ე ვიქექებით რა, რა ვარ, როგორ ვარ, რაღაც გადავრჩით მე. ამანენ წოდა ზეითაცა. და აღარ არის. და პაუზა. ხარჩევით ახლა შევა. მიშა თმაჟი. პაუზა ხმა, იძახს ახლა. ბიჭო. რამაზა. რა იყო მეთქი მე? რა არა იყო ფული არ არის. როგორ არა? როსტოველებს აუგე. მიშა დაიდა ხატაის თუ შემასაიდო და დაიდიეთ ეს გულიმო გულიმო შეიძლება მაღა მე უთხარი შენი ფული არა ბოჭკაში იყო ბოჭკაში ავტობიოგრაფიის დაწერა მოსთხოვეს სულ დაწერა 4 სიტყვა მე ვარ გურამ საღარაძე მეტი არც არაფერი იყო საჭირო